აშასაც ჩვენ დავბრუნდით ეთერშიდა ჩვენ შემდეგ სტუმრებიანენ სერგო ჩიხლაძე სტრატეგია აღმოჩენებელი წარმომადგენელი მოგესალმებით სერგო მას აქამდე როგორც ჯანდაცვის ექსპერტი ისე ვიცნობდით და უკვე პოლიტიკოსიც გახდა მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობის და მურმან დუმბაძე გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაში წარმომადგენელი ის ჩაგვერთვება ბათუმიდან ბატონო მურმან მოგესალმებით თუ გესმით ჩემი საღამოშვიდობისა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო მურმან, თქვენგან დავიწყებ, თქვენმა ლიდერმა, ძალა ერთობაშია ლიდერმა, მიიტანა საკმაოდ ისეთი მწვავე შეტევა და იერიში ვაშაძეზე და გამოაცხადა, რომ ის ბნელ მხარეს გადავიდაო, ან ფაქტობრივად ივანიშვილის მხარეს გადავიდაო, თქვა მან. რატო გახდა საჭირო ასეთი შეტევა და თქვენ რამდენად ეთანხმებით სააკაშვილის ამ შეფასებაში? მიესალმებით თქვენ სტუმარს, ბატონ სერგოს. მოგესალმებით. უნდა გითხრათ, რომ ივანიშვილის მხარეს გადასულა ასეთი სიტყვა მე არ გამიგია გულდასმით მოუსმინე. არა, მაგრამ ბნელ მხარეს გადავიდაო რას გულისხმობს? მაშინ გაგვიმარტეთ ბნელ მხარეს გადავიდაო. ნელი სიტყვა ბნელი მხარე ვითარების ასე ვთქვათ მორალური შეფასება და რაიმე იურიდიული და სამართლებრივი შეფასება არ შეიძლება ჰქონდეს ამ ადგილს, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი 2016 წლიდან მოყოლებული პრაქტიკულად 2017 წლიდან პრაქტიკულად მე მასთან ურთიერთობა მაქვს და მაქსიმალურად ცდილობს რომ შეიქმნას დიდი კოალიციური გაერთიანება არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ და 2018 წელს ბატონი სერგო ალბათ ამეთანხმება იმიტომ რომ თანამონაწილეა ამ საქმისა და მისი პოლიტიკური ლიდერი გიორგი ვაშაძე ზუზარმაზარეცვილი აქ ამ საქმეში შეტანილი პრაქტიკულად 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინახანებში გაფორმდა ოფიციალური ასე ვთქვათ პოლიტიკური სუბიექტი რომელსაც ჰქვია გაერთიანებული ოპოზიცია. ასაკები ეს ისტორია ვიცით ბატონ მურმან ამაში დროს ნუ დავხარჯოთ უბრალოდ მაინტერესებს თქვენ თუ ასე არ აღიქმავთ ბნელ მხარეს, როგორ უნდა აღვიქვათ ეს? იმიტომ რომ ამას ემატება სალომე სამადაშვილის განცხადებები, რომელიც ამბობს, რომ ვაშაძე სავარაუდოდ ჩხარტიშვილი აფინანსებსო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც პირდაპირ დააკავშირა ივანიშვილთან ამ გზით. გითხრათ, ბატონო მერაბ, გითხრათ, რატომ ბნელი მხარე რატომ უწოდა? მე დარწმუნებული ვარ, რომ იმიტომაც უწოდა, რომ მისი უმთავრესი ამოცანა პოლიტიკური პარტიების გაერთიანება არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ ბოლომდე შესაძლებელია ვერ შესრულდა და ეს იყო მიზეზი იმისა, რამაც ბატონ მიხეილს ათქმევინა ის სიტყვა, რა სიტყვაც თქვა. ეხლა მე კიდე მინდა რომ კარგად დამიჯეროთ, როგორც მიხეილ სააკაშვილს ასევე ბატონ გიორგი ვაშაძეს უზარმაზარი წვლილი აქვს შეტანილი ამ ძალაერთობაში ჩამოყალიბებაში და გასაგებია, მაგრამ დღეს ხომ სხვადასხვა მხარეს აღმოჩნდით და წავიდა ურთიერთ ბრალდებები. ეხა მაგალითად ჩხარტიშვილის დაფინანსება ივანიშვილიზე მინიშნებები, ეს რას ნიშნავს? ეხლა მე როცა ამ ძალაერთობაშია ფორმატში ვიკრიბები და უამრავი შეკრებები და კვირაში ერთხელ როგორც წესი ეს აუცილებელი ვალდებულებაა, იმიტომ რომ ასე გვიწერია შიგაწესით, მე ამ თემაზე არასოდეს მილაპარაკია. ჩემთან ნაციონალური მოძრაობის არც რიგი წევს, არც საშუალოდ, არც მithumetes, არც ლიდერს ამ თემაზე ჩემთან არასოდეს არ უსაუბრიათ. ეს არის იმ ადამიანების მოსაზრება, რომელი ადამიანებს ამ საქმეზე ლაპარაკობენ. მე ამ ნიუანსებში ვერ შევალ, არ შევალ. ეგ საქმე ძალიან ნაკლებად მაინტერესებს. მე ვიცი ერთი რამ უდაოდ, რომ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში დაიდო ბრწყინვალე შედეგი. მართალია ვერ გავიფორმეთ გამარჯვება პირველ ტურში, მოვიგეთ ჩვენ გაერთიანებულ ოპოზიციამ, მივიღეთ 1.5-ჯერ მეტი ხმა ვიდრე მიიღო ყველა. არის მაშინ თქვენ როგორ შეაფასებთ ვაშაძის აქციებს? ასე გითხავთ, არის თუ არა ეს ივანიშვილის სისხლზე წყლის დასხმა გაერთიანებიდან გასვლა? აქ უკვე ბუნებრია, ვის უფრო ყველაზე უფრო ვის გაუხარდებოდა ბატონი გიორგისა და ქალბატონი თაკო ჩარკვიანის სასვლა გაერთიანებულ ოპოზიციიდან, ბუნებრივია მიხეილ სააკაშვილის წენაც აქედან გამომდინარეობს და საყვედურიც აქედან გამომდინარეობს, რომ არავითარ შემთხვევაში გაერთიანებული ოპოზიციის რიგებიდან არავინ არ უნდა წასულიყო. ამ შემთხვევაში გიორგის ნაბიჯი ბუნებრივია ჩემთვისაც საწყენია, მაგრამ მე წარსულს ვიხსენებ და ამ წარსულის გამოც და იმ დღეების გამოც და იმ წლების გამოც რაც ერთად გავატარე, მხოლოდ და მხოლოდ მადლობის თქმა შემიძლია. თუმცა ერთადერთი ადამიანი ვინც ყველაზე უფრო გაიხარებდა ამას, ეს არის ბიზნა ივანიშვილი და მე ბუნებრივია ამ ნაბიჯს ვერ მოუწონ და არ მოუწონო, ამიტომ ამ ადგილზე საყვედურს მეც ვამბობ დასანანია, რომ ასეთი მნიშვნელოვანი პოლიტიკის მქონე, ასეთი ენერგიული, ასეთი შემკრელი ადამიანი, რომელიც ძალაერთობაში აიყო გიორგი ვაშაძე და ქალბატონი თაკო ჩარკვიანი, წავიდნენ, მაგრამ დიდ ტრაგედიას აქედან ნუ შევქმნით, იმიტომ რომ ჩვენ დარწმუნებული ვარ, მაინც ერთად შევიკრებით იმისათვის,
რომ შეუქმნათ კოალიციური მთავრობა, რომ ერთხელ და სამუდამოდ ოლიგარქატს უარი უთხრათ, პარლამენტში შეიკრიბება ეს ადამიანები და შექმნათ ახალ საქართველოს. ეს არის. მადლობა ბატონ ურბან, დარჩი ჩვენთან მოусვინოთ სერგოს მოსაზრებას. ბატონ სერგო, პირველ რიგში სააკაშვილის ამ შეფასებაზე, სალმუ სამადაშვილის ბრალდებებზე და ურბან დუბაძის გულის დაწყვეტაზე თქვენი კომენტარი მაინტერესებს. ხო, პირველ რიგში მადლობა ბატონ მურმანს ამ შეფასებისთვის. მე მგონი ძალიან ჯანსაღად შეაფასა სიტუაცია. ხო, თუმცა აი თქვა რომ ივანიშვილის სტრისკულზე დაასხა წყალი. არა, ესე არ უთქვამს პირდაპირ, აგერ არის ბატონ მურმანი. ხო, ეს ხა ეს სხვადასხვა რამეა. ეს ერთი და მეორეც ხა ნამდვილად არ ვაპირებ და არ იქნება ხა სწორი ხვის რაღაცა კომენტარებზე კიდე კომენტარები ვაკეთოთ, იმიტომ რომ მე არ მგონია. არა, კი, წამოვიდა, მაგრამ ეხა მე რა შეხედე იგივე ერთი თემა, ხო, მეორე თემა, ნუ ეხა იმდენად უხრა რაღაცა ყვითელ პრესას დაემსგავსა იგივე ეს ჩხარტიშვილის ამბავი, გეგონება ეხა ერთი თვის წინ ან 10 წლის წინ არიცოდნენ რომ ვთქვათ ჩხარტიშვილი გიორგის ცოლის ბიძა იყო, ხო, ეს ყო ეხა გუშინ გაიგეს და მაშინ თუ არ შეუშლია არაფრისთვის ხელი და პირიქით, აი ბატონი მურმანიც ამბობს რომ ერთ-ერთი წამყვანი და გამწევი ძალა იყო და არის გიორგი ვაშაძე ოპოზიციაში და ვინ არის ვერც დამისახელებთ უფრო ასე ვთქვათ ენერგიულ და უფრო მიზანსტრაფულ ადამიანს ოპოზიციის ფლანგზე. ასე რომ ეს ახლა რაღაცა ყვითელი პრესის ჭორაობა მე მგონი არ არის საჭირო, არაფერს არ მოიტანს და რა თავარია შეხედეთ. არა, სერვის ბრალდებაზე რა თქმა უნდა. არა, ბრალდებაზე ფაქტობრივად აფინანსებს ჩხარტიშვილი ივანიშვილის საპატი. ფაქტი დადო და ვინმე რამე ფაქტი დადო, ეს ხო ახლა სისულელეა მე რა, ახლა ერთი თვის წინ არაფინანსებდა და დღეს დაიწყო დაფინანსება. ახლა მაშინ ბიძა არ იყო, ახლა ბიძა გახდა, მაგრამ ამაზე საერთოდ ზედმეტია და სისულელეა საუბარი, იმიტომ რომ წინასაარჩევნო კამპანია და ახლა აი მე რა ამომრჩეველს აინტერესებს ახლა ეს აი ეს რაღაცა წიაღსვლები, ამომრჩეველს აინტერესებს რა შეთავაზებ, ეკონომიკას როგორ გააჯანსაღებ, სამშოვანი როგორ შეგვიძლია. Да, это надо დაგვეულიყო და ერთიანობის დაღვევა ასხამს ივანიშვილის ისკურზე. ერთიანობა მნიშვნელოვანია დღესაც, არა მარტო მაშინ, დღესაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ერთიანობა ოპოზიციურ ფლანგზე, ხო? ეხა არ გამოდის და არც არის საჭირო, ყველა ერთიაში ხوار უნდა ჩაეწეროს, ყველა ერთიაში უნდა ჩაეწეროს. ხო, ყველა ერთობაში ესე აპირებდა. ხო? აპირებდა, ნუ ეხა ხდება, ხო? აზრთა სხვადასხვაობა. მთავარია რომ გენერალურ ხაზზე არის ოპოზიცია და უნდა შეთანხმდეს ოპოზიცია, თორე რა ტაქტიკური მიმართულებით წავა რა გზას აირჩევს ეს ხომ? ეხა შეიძლება სხვადასხვაგვარი იყოს, შეიძლება სხვადასხვანაირად თუ ხედავდეთ თქვა საარჩევნო თქვა აი ამ იმაში როგორ უნდა ჩავებათ, ხო? ეს ძალიან ნორმალური ამბავი, არაფერი ამაში განსაკუთრებული არ არის და აი ბატონმა მურმანმაც ახსენა რომ ისეთი ძალიან ენერგიული, მზარდი პოლიტიკოსი, ხო, მიზანსტრაფული, მიზანმიმართული გიორგი ვაშაძე და ეხა ის თუ დამატებით კიდევ ბევრ ხმას მოიტანსა, ხო, შორის ბოლო კლევამაც აჩვენა იგივე ედისონის, ხო, რომ მომატებულია რეიტინგი, ჯერ კიდევ არ იყო დარეგისტრირებული სტრატეგია აღმაშენებელი. ამიტომ თუ ბევრ ხმას წამოიღებს, ეხა ეს ისევე ზია ბარამიძე იყო ჩვენი პირველი სტუმარი და ის ამბობს რომ ჩვენს პარტიასო სამჯერ უღალატავა გიორგი ვაშაძემო. პირველად როცა ნაციონალმოძრაობიდან გავიდაო, მაშინაც ივანიშვილის სურვილი იყო რომ ნაციონალმოძრაობა დაშლილიყო. მეორე ჯერ როცა ვთქვა პაატა ბურჟუაზიის პარტიიდან გავიდაო. არ გასულა, ეს არის ტყუილი. მე რა შეიძლება ციყავი მაშინ ჩართული მაგრამ ხო, მაგრამ ბოლომდე ვინც დარჩა, არა, ეს არის ნამდვილად ტყუილი, ხა ეს არ გამიგია, მაგ გადავახვი ნახვა, მაგრამ ეს ბატონ გიაბარამიძეს არ ეშლება, არ მიზანმახსოვრა თიტყუება. არა, ეს აი კონკრეტულად ზუსტად ვიცი და მეც მეტნაკლებ ბათა იმ პერიოდში ჩართული ვიყავი რაღაცა დოზით. ეს არის ტყუილი, ბოლომდე ერთად იყო. იქ ვთქვა დატოვა გირჩმა, დატოვა სხვა, მაგრამ ბოლომდე გიორგი ვაშაძე იყო შემკვრელი აი იმ ძალს. ამ ერთი გამოვაკეთე. ტყუილი, აი ხო ხედავთ? აი ესე ტყუილებზე აგებული ეს. ეხლა გააკეთა იგივეო, ანუ ისევ ივანიშვილის ისკურზე დაახლა წავალე. ეხლა ყველაფერი შეიძლება დავაბრალოთ მაშინ ერთმანეთს, ხო? ანუ სისულელეა ეს ყველაფერი და აგერ უკვე ორი ნათქვამიდან ერთი ტყუილი აღმოჩნდა, რომელიც ახლა ადვილი სამი და ხო და ნუ ამ არ შეიძლება ასე საუბარი და ზუსტად ეს ასხამს თქვა იგივე ივანიშვილის თუ ქართული ოცნების წისქვილზე რომ აი ეს რაღაცა ტალახის როლა იაფასიანი პასკვილები ერთმანეთზე ეს არ აინტერესებს მოსახლეობას აინტერესებს რას შევთავაზებთ რა გეგმებს დავდებთ ეკონომიკა როგორი იქნება სამუშაო ადგილები როგორ შეიქმნება ინფრასტრუქტურა როგორ განვითარდება სიღარიბე როგორ დაიძლევა ხო ერთიანობა ეს არის ბატონ ვერ ახერხებს ოპოზიცია გაერთიანებას მოდით ბატონ მურმანსაც ვკითხავ ამ შესახებ ნამდვილად ბატონ გეთანხმებით რომ როცა ხო აი თქვენი აზრით რატო წავიდა ვაშაძე რა გახდა ამის რატო ვერ მოახერხეთ ერთიანობა
ჯერერთი იმას უნდა დაგეთანხმოთ, რასაც თქვენ ამბობთ და ბატონ სერგოს ეუბნებოდით, მე მგონი ამაში სერგოს სამხდება, რომ როცა მოქალაქეებს ხვდები ან ბოლო წლების განმავლობაში და განსაკუთრებით იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნების წინახანებიდან რომ დავიწყეთ მოქალაქეებთან ინტენსიური კავშირი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, უფრო ზუსტად 2017 წლის შემდეგ, საქართველოს მოქალაქის უმთავრესი შეკითხვა არის, რომ რა ხდება გაერთიანებაში, ხომ არ დაიშლებით, ხომ არ მოხდება განცალკევება, ხომ ერთიანი ფრონტი შეუტევთ არსებულს. მოქალაქე, საქართველოს მოქალაქე ერთიანობისთვის არის მოწადინებული და ამას კლევებიც ადასტურებს. თუ დააკვირდებით, ყველაზე დიდი შედეგები კლევებშიც და ბოლო კლევებშიც აშკარა ჩანს, რომ გაერთიანებული ოპოზიციას ყველაზე მეტი ამურჩეველი ყავს და მეტი ადამიანი აქცევს ყურადღებას და განსაკუთრებით ეს ვაშაზე არიცოდა თუ რატო გადაგეს? ხო, როგორ არიცოდა? ამიტომაც აი როცა მეგობარზე ლაპარაკობ, წენა უფრო მაღალი დონისაა, ვიდრე ვთქვათ ლაპარაკობ იმ ადამიანზე, რომელიც შენი მეგობარი არასდროს არ ყოფილა. ამიტომ გიორგი ვაშაძემაც კარგად უნდა გაუგოს ახლანდელ უკვე ოპონენტებსა და კონკურენტებს, იმიტომ რომ ისინი კი არ ამბობენ. დააკვირდით რა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არგუმენტი, რაც ჩემთვის მართლაც ნამდვილად ნაციონალური მოძრაობის წევრებს ჩემთვის უთქვამ, რომ როცა ყველაზე უფრო გამიჭირდა ჩვენ, როცა ოპოზიციაში წავედით, რომ მაშინო გიორგი მიგვატოვაო. ეს არის 2013, 2014, 2015 წელი, ახლა არ ვიცი, ახლა დეტალებში ვერ შევდივარ. ანუ იმას კი არ ამბობს ნაციონალური მოძრაობის წევრი და მათი ლიდერები, რომ რა კარგია, რომ გიორგი წავიდა. პირიქით ამბობს, რომ რა ცუდია, რომ წავიდა და მე ვფიქრობ, ეს გიორგისთვისაც მისაღები უნდა იყოს. ახალგაზრდა კაცია, ახალი პოლიტიკური პარტია, მას მთელი პროგრამები აქვს, ძალიან ბევრს მუშაობს, ენერგიული კაცია, ამბიცია პოლიტიკური მეტია და ბუნებრივია გაუჩნდა სურვილი მეტი კონკურენციისა და გაუჩნდა მეტი ამბიცი, მეტ ამბიციას ბუნებრივია მეტი გასაკანი ჭირდება და ასე ჩათვალა საჭირო. მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის არის ძალიან საწყენი, აღმოჩნდა მიხეილ სააკაშვილისთვის საწყენი, აღმოჩნდა მთელი გაერთიანება. ხო, მაგრამ მაგალითად სერგო ჩიხლაძემ ამას ტალახისროლა უწოდა. აი ეს განცხადებები, რომ ის ბნელ მხარეს გადავიდა, რომ ასო ვანო ჩხარტიშვილი აფინანსებს, ეს არის თორა ტალახის როლა თქვენი აზრით, ბატონო? არ არის ბნელი მხარის შეფასება, ეს კლავ მორალური მხარეა, იმიტომ რომ ბნელი მხარე არის ის მხარე, რომელიც უხარია. სააკაშვილი აშკარად ივანიშვილს გულისხმობდა, რომელიც უხარია ბიძი. აი ხვალე რომ მე გავაკეთო განცხადება, გავიდე დარწმუნებული ვარ, ყველაზე უფრო გახარებული ადამიანი იქნება ბიძინა ივანიშვილის ზეგრო, სხვა გაერთიანებული ოპოზიციის წევრი სხვა გავიდეს, იმაზეც გაუხარდება. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, ამიტომ ჩათვალა. და მე ამ შეფასებას მიხეილ სააკაშვილი ტყუილად კი არა, ჩვენ ტრები არ გავხდარვა, გამორიცხულია. გიორგი ვაშაძეს ტერი ჩვენ ვერ გავხდებით და გიორგი ვაშაძეს ჩვენი ტერი ვერ გახდება. მაგრამ კონკურენტები პოლიტიკური ვარ და როგორ მიახვედროს ეხლა მიხეილ სააკაშვილმა, როგორ მიახვედროს თავის ამომჩეველს, რომ ხმები, რომელიც შესაძლებელია გაიყოს, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკაში ვართ და პოლიტიკა იმისათვის, რომ პოლიტიკოსმა პოლიტიკური შედეგი დადოს, მას ბუნებრივი ამომჩეველი ჭირდება. და მიხეილ სააკაშვილი, მისი პოლიტიკური მოძრაობა, მისი ლიდერები, აი თქვენ სამადაშვილი ახსენეთ, გიორგი ბარამძე ახსენეთ, კი ბატონო, ესენი ფიქრობენ ბუნებრივი ამომჩეველზეც, ფიქრობენ მათ ყულაბაზე, მათ ხმებზე ფიქრობენ და ეს სიტყვა ბუნებრივია, იქნება და შესაძლებელია უფრო სხვა მსხვილტონალობაშიც იქნება. იმიტომ რომ ჩვენ დღეს კონკურენტები გავხდით, ეს არ ნიშნავს ტრობას. მე გაძლევთ აბსოლუტურ გარანტიას, რომ ისინი მუშაობენ საკუთარ ამომჩეველზე. გიორგი ბარამიძის, ქალბატონი სამადაშვილის ამოცანა არის, რომ არავითარ შემთხვევაში ის ხმები, რომელიც გაერთიანებული ოპოზიციის მისამართით მოდიოდა და მოდიოდა განსაკუთრებით აი მისი ფავორიტი პოლიტიკური ორგანიზაციიდან, ნაციონალური მოძრაობიდან, არ გაიფანტოს და არ წავიდეს სამადაშვილო. ეს არ ნიშნავს, ანუ საუბარია ვინმეს მტერი ვარ. უნებრივია გიორგი ვაშაძესაც მოუწევს ახალ ამომჩეველთან ურთიერთობა და ახალი ამომჩევლის მოძებნა, ეგრეთ წოდებული შუაშისტების მოძებნა მოუწევს. მაგრამ ერთი რამ უდავოა, რომ ჩვენ ისეთი პოლიტიკური სისტემა მივიღეთ, რომ ჩვენ ერთმანეთი უნდა ავიტანოთ, როგორებიც ვართ, ამბიციურები, ნაკლებად ამბიციურები, ენერგიულები, სუსტად. ჩვენ არ უნდა ავიტანოთ მტერი და არ უნდა ავიტანოთ მიმდინარე ხელისუფლება. დანარჩენებთან ერთმანეთთან უნდა ვითანამშრომლოთ. კოალიციური მთავრობა არის გარდაუვალი აუცილებლობა. ამას იძლევა სისტემა, სისტემის ფუნდამენტი, ამ სისტემას უნდა გავყვეთ, ღმერთმა ხელი მოუმართოს. რა პროცენტსაც გიორგი ვაშაძე მიიღებს, მე ვარ დარწმუნებული, რომ ის არის ოპოზიციის სასარგებლო ხმები და რა ხმებსაც გაერთიანებული ოპოზიცია მიიღებს და ის ყველაზე მეტ ხმებს მიიღებს, ეს არის გიორგი ვაშაძის ხმებიც.
გასაგებია ბატონს ეგო როგორც იყובה საბოლოო ჯამში ამის მიზეზი რის გამო თავზე ეს დაგესხნენ სამადაშვილი იქნება თუ სააკაშვილი არის ის რომ თქვენ რადგან ცალკე გახვედით ნაციონალურ მოძრაობას ამორჩევთ არ ეგონოთ რომ ისე მიშას მხარდაჭერით სარგებლობთ და ნაციონალურ მოძრაობას ხმები არ გაუყოთ და სწორედ აი ამ კარგად გასამიჯნად გააკეთა ეს სააკაშვილი და ტავახის სროლაკი არის ყო რომ ეს იყო მთავარი მიზეზი თქვენი აზრით მაინტერესებს თქვენი ამორჩეული ვინ არის ნაციონალურ მოძრაობას და ეზალერტობაში ას ართმებთ ამორჩეულს თუ არ ართმებთ პირველ რიგში ვიტყვი იმას რომ ეხა ძალიან ცუდი იქნება თუ მთელ გაცემას მიუძღვნით კომენტარებს ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ თემა ეს არის ხო მაგრამ კი ბატონო გიპასუხებთ პირველ რიგში არ არის ეს რომ ნაციონალურ მოძრაობას ან ვინმეს უნდა წაართვა ამომრჩეველი ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვები ჩვენი გეგმები ბატონმა მურმანმაც თქვა და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ჩვენ ვართ სტრატეგია აღმაშენებელი ჯერ იყო პროექტი შემდეგ უკვე პოლიტიკური ძალა რომელმაც გაერთიანა ახალი საქართველო ქალბატონი თაკუჩარკვიანის პარტია კანონი და სამართალი და სტრატეგია აღმაშენებლის გუნდი ნაწილი ვინც ვიყავით ჩართულები ექსპერტები სამშაბათ ყველა მიმართულებით ქვეყნის განვითარების გეგმები ეს არის სამშაბათ ადგილების შექმნა ინდუსტრიული პარკების შექმნა აგროსექტორის განვითარება საფერმერო მეურნეობების ჯანდაცვა განათლება არ დარჩენილა არც ერთი მიმართულება ახალი ტექნოლოგიები რომელზეც არ გვემუშავოს და კონკრეტული ხედვები არ დაგვედოს და ეს არის ერთადერთი ძალა სხვათა შორის ახალგაზრდა მაგრამ ერთადერთი ძალა რომელსაც გაწერილი გეგმები ფორმულები გვაქვს როგორ უნდა გაკეთდეს ბატონმა მურმანმაც თქვა და მეც დავამატებ რომ ახალი ამბიციური პროფესიონალები დაკომპლექტებული გუნდია და რომელიც რომელსაც მზარდი მხარდაჭერა ექნებაო და თუ ეს მზარდი მხარდაჭერა იქნება ეხა და ოპოზიციურ ფლანგზე რატომ არის მოძრობა შეეშინდა რომ ის ხმებს არა მე ვერ გაგცემთ პასუხს ხვის მაგივრად ეს მათ უნდა კითხოთ რისი შეეშინდათ მე ხო არა ვარ ეხა რაღაც გულთმისანი ხვისი აზრები ასე ვთქვათ წავიკითხო ეს თქვენ ხედავთ ასე ისინი შეიძლება სხვანაირად თუ ამიტომ მათ უნდა ეს საუბროთ და კითხო ხო საუბრობდა რომ ხო და მათან გიაბარამიძეს რომ რო არ წაეღო ხო არა ეს არის ჩვენ ვიმუშავებთ ყველგან ყველასთან მივად ყველა ამომრჩეველთან აი გუშინ წინ ვიყავით აჭარაში ბათუმში მე ზემო აჭარაში და ნუ ყველას ვაცნობთ ჩვენს გეგმებს ჩვენს ხედვებს ძალიან თბილი დახვედრა იყო სხვათა შორის ყველგან სადაც მივედით და ძალიან ბევრი ჩემ და გასაკვირად ძალიან კარგად იცნობდნენ აი ცალკეულ მიმართულებებს სტრატეგია აღმაშენებლის რაც გავაკეთებთ და ეს არის უბრალოდ ხალხს უნდა სიახლე ხალხს უნდა ახალი სამუშაო ადგილები ხალხს უნდა რეალური ქმედებები ხალხს უნდა პროფესიონალები ვისაც რაღაცა საქართველოსში საზღვარგარეთაც გაუკეთებიათ და ჩვენ ამას ვთავაზობთ და ეს იქნება გათვლილი ყველაზე მერაბი ყველა ამომრჩეველზე და ხა არ არის ნამდვილად იმის ის რომ ვთქვათ მიზანი რომ ვიღაცას ამომრჩეველი წავართოთ ყველა პარტიას ყავს თავის ამომრჩეველი ყველა არის თავისუფალი რომ გააკეთოს ის განაცხადი და აჩვენოს რისი შემძლია და რისი შეთავაზება შეუძლია რა გაუკეთებენ ამომრჩეველს ამის მიხედვით გადაწყვეტს და ერთრამეს დავამატებ სხვათა შორის იგივე ახალი სისტემი ერთიანობა იყო უკეთესი არ გამიგე მე რა ერთიანობა ერთიანობით უფრო მიიღწევა და შედეგი ერთი სიით უნდა იყოს მაინც თუ ერთ ფანგზე ბატონო ცალკე თამაში არა, აი ერთ რაღაცა შეგახსენებ მე რა, სხვათა შორის 2016 წელს, როდესაც აი ეს 5%-იანი ბარიერი იყო და სისტემა წინანდელი განსხვავებული, ხომ? რამდენი პროცენტი დაიკარგა იცი ხმები ის? 21%. ანუ ვინც ვერ გადალახა 4%-ს მივახლოვდა, 21%. წარმოგიდგენი, 21% დღეს შეიძლება ვერც ერთმა ცალკე პოლიტიკურმა ძალამ ვერ აიღოს და შესაბამისად დღეს ამის საშიშროება აღარ არის, აღარ არის ეს ბარიერი, აბსოლუტურად სხვა კანონმდებლობაა და ეს 21% ხო უზარმაზარი ძალაა, რომელიც გადანაწილდება და რომელიც შეიძლება ეს ზუსტად ეს 21% იყოს გადამწყვეტი, ხო? თუ მეტი არა. ამიტომ აქ არსე არ დგას საკითხი, რომ ან ერთმა უნდა იყოს უმრავლესობა ან მეორემ ეს ამაზე ხო შევთავაზეთ ეს ასე არის თემა ასე დგას ერთიანობით უფრო მიიღწევა და შედეგები ერთიანობით ერთიანობით ერთ ფლანგზე ხა ერთიანობას ჩვენ ისევ სტერეოტიპულად ვაზროვნებთ რომ ერთმა პარტიამ უნდა მიიღოს 51% ან 60% არ იქნება ესე ხო ბატონი მურმანიც ამბობს ვიღაცა მიიღებს 15 ელოდებოდა ამორჩეულს ანუ ვერ იქნება ძალეს გახვიდოდით და მაშინ შენ თავს ვეწინა აღდეგები მერაბ როდესაც წინასტუმართან ამბობდი რომ ყოლას ეგონებით ერთი პოლუსი ამიტომ არ მოგცემენ ხო არჯობია ეს იყოს ეს მრავალფეროვნება
იქნება და ამ მრავალფეროვნებით მოხდეს. აბაში, აბაში, გეთახები, მაგრამ ამ მრავალფეროვნებით იქნეს მიღწეული ეს ერთიანობა, როგორცაც ავითარებ და ნაციონალური მოძრაობა, თორე მე მიმაჩნია რომ ნაციონალური მოძრაობა შეიძლება მე რა სტრატეგიული დაწესებულება პოზიცია. ჩემი მიზანია წარმოადგინოს სტრატეგია აღმაშენებლის გეგმები. როგორ შევქმნით ადგილებს, როგორ განვავითარებთ ქვეყანას, რას გავაკეთებთ ქვეყნის შიგნით და ეს ერთ კიდევ იმოვნებ ერთადერთი ძალა რომელიც საუბრობს ამაზე და ერთ დავამატებ კიდევ უფრო შეხოშ მე როცა გეკითხებით რომ ერთიანობა ჯობდა თუ არა ერთიანობა მრავალფეროვნებით ესე ხო ეს არის შეკითხვა და არა ჩემი მოსაზრება რომ გინდა თუ არა ერთიანი ოპოზიცია ხო და პასუხობ მე რა ბრო ამ მრავალფეროვნებით ბუნებრივი ამ თემაზე ცოტა განსხვავებულია მაგრამ კითხვა მაქვს ასეთ იმიტომ კი ბატონ გიპასუხე ხო ყოფილი პარტნიორები მიიჩნევენ რომ ერთიანობა იყო ყველაზე საუკეთესო გამოსვლა საკაშვილი ამბობდა რომ საერთოდ ყველა ერთი სიით უნდა გავსულიყავით და თქვენ აქამდე ეთახმებოდით მას თითქოს და ეხლა აღმოჩნდა რომ აღარ ეთახმები ამაზე არის საუბარი თორე ჩემი მოსაზრება განსხვავებულია აქ არის მრავალფეროვნებით მიღწეული ერთიანობა ანუ ყველა ასე ვთქვათ ყველა გემოვნების ამომრჩეველს ეყოლება თავისი ასარჩევი პოლიტიკური ძალა და ამ შემთხვევაში შესაძლებელია მეტი შეიქმნას ხო ეს ბატონო ვერა დიახ თქვენ რას ფიქრობთ რამდენად ეთახმებით ამას რომ ერთიანობა მრავალფეროვნებაშია უფრო მეტი ბატონი მურმანიც ამბობს რომ გიორგი ვაშაძის ხმები იგივე ჩემი ხმები იქნებაო ხო ჩემი ხმები იგივე გიორგი ვაშაძის და თუ გიორგი ვაშაძეს მithumetes და სტრატეგია აღმაშენებელს ამდენი პროექტის შეთავაზება შეგვიძლია ამდენი რაღაცა გაგვიკეთე ბია ამდენი ენერგიული ადამიანი არის ხო მეტი შანსია რომ მეტი ხმები წამოიღოს ოპოზიციურ ფრონტზე და აქედან გამომდინარე უფრო მეტი ხმის მოგროვების საშუალება იქნება ვიდრე ერთიანი სიით აქ შეიძლება ბატონ სერგოს დავთანხმო იმიტომ რომ შესაძლებელია ესეთ პოლიტიკური სისტემა ამის საშუალებას იძლევა და თანაც თავი ძალიან დაზღვეული ქონდა ბატონ გიორგის იმიტომ რომ პრაქტიკულად ბარიერი ნულოვანი 1%-იანი ბარიერი ეხლა გიორგი ვაშაძის გაკანების პოლიტიკოსისათვის არაფერ სირთულეს არ წარმოადგენს და ამ თვალსაზრისითაც რაიმე რისკის ქვეშ არ დააყენა მისი პოლიტიკური პარტია და მისი პოლიტიკური მომავალი ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია მე ვფიქრობ მისი დამოუკიდებლობისთვისა და დააკვირდით კიდევ არ არის გამორიცხული რომ გიორგი ვაშაძეს მოუწევს ბუნებრივი ახალ ამომრჩეველთან იმიტომ რომ არა ეს გასაგებია ბატონ მურმან მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგისთვის რა უკეთესია თქვენი აზრით ეს მაგრამ რასაც სერგო ამბობს რომ ეს მრავალფეროვნება თუ ერთი სია ერთიანობა და ასე შემდეგ არ არის გამორიცხული აქ დაშლაზე კი არა უფრო გაშლაზე უნდა ვილაპარაკოთ არ არის გამორიცხული რომ ბუნებრივია გაერთიანებული ოპოზიცია სადაც მოკლედ ძალიან უფრო იოლი სიტყვებით რომ თქვა კოალიციას მომავალ მთავრობას კოალიციას ან ჩამოაყალიბებს სიტყვა ან ჩამოაყალიბებს ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ გაერთიანებული პოლიტიკური პარტიები და ის პარტიები რომლებიც მას ხარს დაუჭერენ ან პრაქტიკულად ეს ნულზე არის დასული მაგრამ თეორიული შანსი ქართული ოცნება და მისი მოკავშირე პოლიტიკური პარტიები თუ ასეთი პოლიტიკურ ველზე არსებობს და არის ასეთი ვერსიაც და ამას აქვს საფუძველი იმისა რომ ამ გაშლის შემთხვევაში შესაძლებელია ახალი ხმებიც მოიძებნოს ასე ვთქვათ საკოალიციოდ ამ შემთხვევაში გიორგი ვაშაძე ანუ შეიძლება ცუდადაც არ მოიქცა ვაშაძე ხო საბოლოო შესაძლებელია ეხლა მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ გიორგი ვაშაძის გასვლა ჩემთვის არის კატეგორიულად მიუღებელი მე მერჩივნა ბატონი თაკო ჩარკვიანიც, გიორგი ვაშაძეც, ბატონი სერგოც ყოფილიყავით ერთად, ერთ გუნდში, ისე როგორც დაიწყე ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნების წინახანები და როცა უკვე პოლიტიკური შედეგი ნამდვილად დავდევით და საქართველოს საზოგადოებას ვაჩვენეთ, რომ გაერთიანებას და ძალაერთობას არ აქვს ალტერნატივა. ეხლა მოხდა ასე ჩვენ მაქსიმალურად უნდა ისე უნდა გავაკეთოთ რომ მოვიდეთ უნისონში და მაქსიმალურად უნდა შევქნათ ისეთი პირობები და ჩვენი ამომრჩეველი ძალა უნდა დავაბნიოთ და უნდა უთხრათ რომ მაქსიმალურად უნდა შეეცადონ რომ ეს გაშლა არავითარ შემთხვევაში ტრომაში არ გადაიზარდოს ჩვენ ვართ კონკურენტები ბუნებრივია ჩვენ გაერთიანებული ოპოზიცია ძალაერთობაშია სადაც ყველაზე ფავორიტი პოლიტიკური ორგანიზაცია ნაციონალური მოძრაობა ჩვენ სამომრჩეველზე ისე ვიმუშავებთ და ვიმუშავებთ ახალ ამომრჩეველზეც გიორგი ვაშაძეს ალბათ სრულიად ახალ ამომრჩეველზე მოუწევს მუშაობა იმიტომ რომ ვერც ერთი ხმა რომელიც უნდა მოვიდეს ნაციონალურ მოძრაობასთან და უნდა მოვიდეს გაერთიანებულ ოპოზიციაში ის ვერ მივა უკვე გიორგი ვაშაძესთან იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილმა გუშინ გააკეთა კვეთრი განცხადებები და ეს განცხადებები მისი გადასახედიდან მისი პოლიტიკიდანაც გამართლებულია იმიტომ რომ პოლიტიკოსის უმთავრესი ამოცანა ამომრჩევლის ხმის ერთგულებაში ჩაყრა და შეკრა და ეს უკვე გააკეთა და ოფიციალურად
მან დაასახლა რომ გიორგი ვაშაძე არ არის ჩვენი პარტნიორი, ის არის ჩვენი ოპონენტი და ეს უთხრა საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომლებიც გაერთიანებულ ოპოზიციას აძლევდა ხმას. ახან ეს ასე არისო. მაგალითად, მე დღესაც მირეკავს ადამიანი უბრალოდ აი დღევანდელ დღემდე მირეკავდა ადამიანი და მეუბნებოდა რომ გიორგი ვაშაძეს მე ხმა უნდა მივცე თუ არა. ის სადაც სტუმრობდა, მე იქ სადაც სტუმრობდა ერთ-ერთ სოფელში, იქ ადამიანებს ვიცნობ ძალიან ახლო ჩემი შინაურები არიან და დამირეკეს როგორ უნდა დახვდეთ. მე უთხარი, უნდა დახვდეთ ისე როგორც დახვდებოდი იმ შემთხვევაში თუ ის გავიდოდა ჩვენი ოპოზიციიდან, ჩვენი გაერთიანებიდან, მაგრამ ეხლა ხმა შენ უნდა მიცე გაერთიანებულ ოპოზიციას. მე ხო ამას არ უმალავ. გაერთიანებულ ოპოზიციას უნდა მიხდე, მიცე, მაგრამ გიორგი ვაშაძეს უნდა დახვდე ისე როგორც მასპინძელი დახვდება სტუმარს. ეს არის. გასაგები, მადლობა ბატონ მურმან. ახალი პოლიტიკის მოძებნა, ახალი ამომრჩევლის მოძებნა. პირიქით გონია რომ თუ ამ მოძებნაში ის დიდ ენერგიას დახარჯავს და ეს ენერგია მას უდაოდ აქვს, ამ ენერგიას დახარჯავს, ის ამ ხმებს მოიპოვებს და შესაძლებელია სერგოს ამ საქმეში ვეთანხმები, შესაძლებელია ეს კიდევ უფრო გამოადგეს საერთო ზოგად, ასე ვთქვათ, კოალიციურ ფრონტს. კარგი, მადლობა ბატონ მურმან, ბოლოს რო შევაჯამოთ, ანუ როგორ ფიქრობთ, ეს გამოსვლა საბოლოო ჯამში მეთხრებს დაგაკარგინებს თუ მეთხრებს მოგაბავებინებთ? რა თქმა უნდა, მეთხრებს ხმებს მოგვაპოვებინებს. აქ ბატონ მურმანმაც თქვა და დავეთანხმები, რომ ახალი ამომრჩევლის მოძებნა არ არის პრობლემა გიორგი ვაშაძე სტრატეგია აღმაშენებლისთვის. ჩვენ არაზრუს დავიღლებით, მთელ ქვეყანას შემოვივლით, შევთავაზებთ ჩვენს ხედვებს, ჩვენს გეგმებს, უკვე გაწერილ გეგმებს ხას გავუსვამ, რასაც ვაკეთებდით ეს თვეები და ახლა კიდევ უფრო აქტიურად გავაკეთებთ. და ერთ რამეს აღვნიშნავ მერაბ, რომ უნდა ვიყოთ ორიენტირებული რაღაცა შედეგის დადებაზე, თქვათ იგივე ამომრჩევლისთვის, ხალხისთვის, ქვეყნისთვის. აი ეს არავის არ აინტერესებს, იმან ერთმა მეორეს რაღაცა უთხრა, მეორემ პირველს დაუბრუნა, მერე მე ამ რაღაცა თქვა. აი ვის აინტერესებს ახლა ეს რაღაცა ორონტრიალი? არა, რისი მომტანი ახლა ეს შეიძლება რაღაცა ყვითელი ჟურნალსაც კითხულობენ ადამიანები, მაგრამ ნადიდი რაღაც ამჩევლებს, ამჩევლებს აინტერესებს რას გააკეთებ კონკრეტულად, როგორ მოაგვარებ მის პრობლემებს? ეს აინტერესებს, ამას მეკითხები არა, სულ ერთად ეს აინტერესებს. ნუ ჩვენ ხვდებით ამომრჩეველს, შენც ირგვლივ ხო ხვდები ადამიანებს და რა აინტერესებთ რომ ერთმა მეორეზე რა თქვა? ეს აინტერესებს თუ არის ოპოზიცია ერთიანია თუ ჭამს ერთმანეთს? რა უფრო მნიშვნელოვანია? ერთმანეთს ჭამენ თუ ერთიანად არიან? ამაზე არის საინტერესო. თქვათ თავს დაესხმება სტრატეგია აღმაშენებლის გიორგი ვაშაძეს. ჩვენ გაცხადებული გვაქვს რომ არავის არ დაუბრუნებთ პასუხს. ჩვენ ვისაუბრებთ საქმეზე, არგუმენტებზე, ვიდეოთ არგუმენტებზე, ვიდეოთ აღშენებლობის გზებზე, როგორ დავამარცხებთ სიღარიბეს, როგორ გავიყვანთ ქვეყანას ახალ ასპარეზზე, როგორ ვაქცევთ რეგიონის ლიდერ სახელმწიფოთ, როგორ შევქმნით ახალ სამუშაო ადგილებს, როგორ აღარ იქნება სიღარიბე. აი ამაზე ვისაუბრებთ. და ახლა ვისაც ძალიან უნდა რომ თქვათ რაღაცა უצმაწური სიტყვებით მოგვისმენ, ის კი არა რომ კი ბატონო გვაკრიტიკონ, ჩვენც გავაკრიტიკებთ, ვიდავებთ, ასე ვთქვათ, გვექნება პაექრობა კონკრეტულ საკითხებზე, ეს ნორმალურია და ამას პატივი უნდა უცეთ, ამ ბრალდებებასაც პატივი უნდა უცეთ. მაგრამ აი ახლა ბრალდებები და რაღაცა ესეთი უצმაწური სიტყვებით მოხსენიება არა მგონია ეს ვინმეს ინტერესში შედიოდეს. ჩვენ ამას არ უპასუხებთ და ახლა ყოველ ბრალდებას რაღაცა უნდა ქონდეს. ასე მადლობა, გემშვიდობებით. ასე მთავარი არის ბრალდფერონობა, მთავარი არის აღშენებლობა და მთავარი არის ქვეყნის განვითარება. კი ბატონო, ჩვენ სტუმრები ყვე მურმან დუმბაძე, გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია და სერგო ჩიხრაძე სტრატეგია აღმაშენებელი. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე გემშვიდობებით ყველამდე.